აი ნახეთ, რა მაგარი რაღაც ითხრათ. როცა ვინმეს აქვს მოუსვენარი ფეხების სინდრომი და ფეხებს ესეუნებლიათ ამოძრავებს, რა შეიძლება ოჯახის წევრები, ეგრევე უგნებია, რომ იცი რა, ნუ ამოძრავებ ფეხებს ეგრე არ შეიძლება სხეულისთვის ცუდია, ნუ თუ მართლა ცუდია, თუ პირიქით კარგია. ზოგადად როცა ვინმეს აქვს ხოლმე მოუსვენარი ფეხების სინდრომი და ფეხებს ესე ამოძრავებს, მან მიზეზები შეიძლება იყოს თქვა სტრესი, უძილობა, დიდი რაოდენობით კოფეინი, ენერგეტიკული სასმელები, ყავა, ან რკინის ნაკლებობა. სხვათა შორის, როცა ვინმეს სხეულში რკინა აკლია, ამ დროს ხშირია ხოლმე მოუსვენარი ფეხების სინდრომიც და ამიტომ უნდა გადაამოწყო ფერიტინზე. მაგრამ ნუ თუ ეს მართლა ცუდია ჩვენი სხეულისთვის, რეალობაში საერთოდ არ არის ცუდი. რატო არ არის იცი ცუდი? როცა ვინმე ეგრე ფეხებს ამოძრავებს ხოლმე, ეგ ყოველდღიურობაში სხეულს აწვევინებს 350 ექსტრა კალორიას, რაც იმას ნიშნავს, რომ ადამიანი პასიურად უფრო მიდრეკილი ხდება წონაში კლებისკენ და ინსულინის ზემოქმედება იზრდება. მაგრამ აი რა არის მთელი ბრწყინვალება ამ ყველაფერს ეკითხა? როცა ფეხს ადამიანი ეგრე ამოძრავებს, ამ დროს აი ეს კანჭის კუნთები იკუმშება. ხო და ეს კუნთები რო იკუმშება, ეს კუნთები მე აწვევა ვენებს, ასევე აწვევა ხოლმე ლიმფურ ძარღვებსაც და სისხლი და ასევე ლიმფა უფრო კარგად მოძრაობს ხოლმე ქვედაკიდურებიდან გულისკენ, რაც იმას ნიშნავს, რომ სისხლის მომარაგება და სისხლის მოძრაობა ქვედაკიდურებში უბჯობესდება და თუ ვინმეს აქვს ფეხებში შეშუპება, ამ შეშუპების ხარისხს ასევე იკრებს. ასე რომ სხვა დროს, როცა ვინმეს დაინახა, რომ ფეხებს საეზონებრივი მოძრაობები აქვს, კი, შეამოწმე რკინის ნაკლებობაზე ფერიტინის სახით, მაგრამ არ დაუშავა. ეს სხეულისთვის ცუდი საერთოდ არ არის. რა თქმა უნდა, გაუზიარეს სხვებსაც და თუ ეს არის ცუდი, ასე მოიწონე.